ჩართულია ამ საზოგადოებაში იყო აქტიური ქალი. Იმიტომ რომ ეს არის გაორმაგებული ტვირთი, გაორმაგებული წნეხი საზოგადოების მხრიდან. რთულია თვითონ ოჯახისთვისაც, სადაც შენ ცხოვრობ. იმიტომ რომ გიწევს ისეთი ნაბიჯების გადადგმა, ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომელიც არ არის ხოლმე ასე ვთქვათ საზოგადოების მხრიდან, ისე აღქმული და ამას მე ოჯახი კიდე გაცილებით უფრო მტკივნეულად აღიქვავს. რთულია, იმიტომ რომ შენ გაქვს კიდე სხვა ცხოვრება, ქალი ხარ და რაღაცა შენი ხელი, შენი მზრუნველობა, ოჯახს არ უნდა მოაკლდეს, ცდილობს ყველა ქალი ამ მდგომარეობაში, ყველა ქალი ცდილობს, რომ ეს რაღაცა ურთიერთჩერწმული იყოს და არ დააზიანოს ვთქვათ თავისი აქტიურობის შედეგად, რაღაცა ვთქვათ შვილებს არ მოაკლოს ყურადღება, ოჯახს არ მოაკლოს ყურადღება და ეს ფაქტორები არის ალბათ, რომელიც ქალებს უშლის ხელს. ძალიან ბევრ აქტუალურ საკითხთან მიმართებაში. ჩემი დაკვირვებით, კაცების ხედვა არის ხოლმე ძალიან განსხვავებული. ანუ კაცების ხედვა, რომელიც ვერაფრით ვერ ერგვება ხოლმე იმ კონკრეტული პრობლემის გადაჭრას, ან ეფექტურად გადაჭრას. და ქალებს ხშირ შემთხვევაში აქვთ ხოლმე ძალიან სწორი მიდგომა და ხედვა. ქალები არ არიან ხოლმე სრულფასოვან კოლეგებათაც კი აღქმულები ჩემი თვალთახედვით, იმიტომ რომ მამაკაც პოლიტიკოსებს როგორც წესი ურჩევნიათ მათ გვერდით ქალები იყვნენ რაღაცას ვთქვათ სამუშაოს შემსრულებლები და არა გადაწყვეტილების მიმღებები. ჩვენ ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს გასაწევი იმისთვის, რომ რაღაცა რეალურ განვითარებას მივახციოთ. ქალთა მონაწილეობა ამას აი ძალიან მნიშვნელოვან ასე ვთქვათ პოზიტიურ ცვლილებას გამოიწვევს ჩემი აზრით. ოღონდ მთავარი რა არის, ცი, ეს ქალები უფრო თამამები უნდა იყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ახლა ვიცით, ხედავთ, რომ არიან ვთქვათ წარმოდგენილი საკრებულოში არიან, სხვადასხვა ზე რა ქვია თანამდებობებზე არიან, მაგრამ მათი ინიციატივებიც ისე კარგად არ ჩანს ხოლმე და არ ჟღერდება, იმიტომ რომ უფრო თავშეკავებულები არიან. ქალების მხრიდანაც ეს დამოუკიდებლობის გაცნობიერება ძალიან დაბალია ხოლმე, იმიტომ რომ ასე ითვლება, რომ ოჯახში ქალმა ნაბიჯისი არ უნდა გადადგას, რო ქმარს კითხოს. ანუ ის კი არ არის, რომ რაღაცა ურთიერთშეთანხმებით უნდა იმოქმედონ ოჯახში წყვილებმა. ქალმა უნდა კითხოს ქმარს, ნუ თუ ქმარი არ ყავს, უნდა კითხოს მამას ან ძმას ან ასე შემდეგ. ესია ხა რაც არ უნდა ძალიან ისე შევნიღოთ. თუ ქალი დამოუკიდებლობას აღწევს, ესეც რის ფასად, მე რაღაცა დიდი შრომის ფასად, თვითონ რომ შედგება ეკონომიურად, ძლიერად, პროფესიულად და ასე შემდეგ და მე აქვს ამისი შესაძლებლობა, რომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილებები. დანარჩენ შემთხვევაში მე მგონია, რომ ქალებს დამოუკიდებლობის ხარისხი აქვთ ძალიან დაბალი. და ესეც არის ერთ-ერთი ხელის შემშლელი, რაღაცა ნაბიჯი გადადგას, რაღაც გაბედოს, რაღაც გარისკოს, ან არ გარისკოს. ყოველ შემთხვევაში გადაწყვეტოს, რომ რაღაცა შეცვალოს თავის ცხოვრებაში, ხო? აი ამ გადაწყვეტილების მიღება ქალებისთვის არ რთულია.